ქართული სცენის დედოფალს 90 წელი შეუსრულდა ნანი ბრეგვაძე საიუბილეო თარიღ სცენაზე აღნიშნავს განუმეორებელი ხმა გამორჩეული საშემსრულებლო მანერა, აკადემიურობის სტილის და გემოვნების სიმბოლო. ქართული მუსიკალური ხელოვნების ლეგენდა და საერთაშორისო დონეზე აღიარებული შემსრულებელი დილიდან მილოცვებს იღებს მისალოც წერილებს აგზავნიან სხვადასხვა ქვეყნიდან. მომღერლის შემოქმედებითი გზა პოლიტექნიკური ინსტიტუტის საესტრადო ორკესტრიდან იღებს სათავეს. 70 წელიან ნანი ბრეგვაძე თავისი უნიკალური შემოქმედებით, სიმღერებით და შესრულებით სცენას განსაკუთრებულ ხიბლს სცენს და ქართულ მუსიკალურ და კულტურულ მემკვიდრეობას კიდევ უფრო ამდიდრებს. არაერთი საერთაშორისო აღიარება, მრავალწლიანი შთამბეჭდავი მუსიკალური კარიერა და უნიკალური ხმა, რომელიც ქართული კულტურის განუყოფელი ნაწილია. მუდმივი ანშლაგის მიზეზი მსოფლიო ქალაქების საკონცერტო დარბაზებში და სიმღერები, რომლებსაც მის მსგავსად ვერავინ ასრულებს. ნანი ბრეგვაძის შემოქმედებითი გზა და ინტერვიუ ქართული ესტრადის ცოცხალ ლეგენდასთან ნახეთ თათია ბუხრაშვილის სიუჟეტში. სულ ეჭვებში ვარ მოვეწაი, რომ გავდივარ კონცერტზე და მოვეწონები თუ არა. რომ არ მოწონებოდაც ათეული წლების განმავლობაში მის შემოქმედებაზე შეყვარებულები მრავალ ათასიან საკონცერტო დარბაზებს არ გაავსებდნენ. თავად მას კი სცენის დედოფალს არ უწოდებდნენ. ნანი ბრეგვაძე დღეს იუბილარია. ქართული სცენის ლეგენდას 90 წელი შეუსრულდა. დასარევი განწყობა მაქვს. დღეს არის ნანის დაბადების დღე, 90 წლის გახდა. აქამდე მივედით ჯანმრთელად და ბედნიერად და დღეს ალბათ კიდევ საღამოს დაგვირგვინდება ძალიან საინტერესო კონცერტი. ციფრებს მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. ნანი ბრეგვაძემ ციფრები რომ ნამდვილად დაამარცხა, ეს ყველაზე კარგად სწორედ სცენაზე იგრძნობა. 90 წლის იუბილეს ნანი ბრეგვაძე საიუბილეო საღამოთი და კონცერტით აღნიშნავს. მის იუბილეს შატო მუხრანის კულტურული მემკვიდრეობა უმასპინძლებს. კონცერტამდე სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ დაათვალიერონ სპეციალურად ამ დღისთვის შექმნილი ნანი ბრეგვაძის სასცენო სამოსის რეტროსპექტიული გამოფენა. ემოციები არის სიხარული, ღელვა და ისევ სიხარული. და მე ისევ ღელვა, არ ვიცი, ყველაფერი ერთად. რაც მთავარია, მგონია, რომ ჩვენ უნდა ვიზეიმოთ დღეს ნანის იუბილე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველამ უბრალოდ მას კიდევ ერთხელ ვუთხრათ, რომ ძალიან მადლობლები ვართ და რომ ის ძალიან გვიყვარს. სანამ სცენის დედოფლობის სტატუსს მიაღწევდა, დიდი გზა გაიარა. ამ ხნის განმავლობაში კი ათასობით კონცერტი, გასტროლი და მილიონობით მსმენელი დააგროვა. სასცენო მოღვაწეობა 1956 წელს საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის საესტრადო ორკესტრში დაიწყო. შემდეგ კი ანსამბლ რეროში მღეროდა. როგორც თავად ამბობს, რერო მისი გეგმების ნაწილი არ ყოფილა, თუმცა კომპოზიტორსა და დირიჟორს კონსტანტინე პევზნერს უარი ვერ უთხრა და რეროში მოხვდა. პირველი დიდი წარმატება და ტრიუმფიც რეროს სახელს უკავშირდება. 1964 წლიდან კი ვოკალურ ინსტრუმენტალურ ანსამბლ ორერაში მღეროდა. ნანი ბრეგვაძეს არაერთხელ აღნიშნავს, რომ ორერაში მოღვაწეობის წლები მისი შემოქმედებითი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი იყო. სხვადასხვა დროს ნანი ბრეგვაძისთვის წერდნენ მუსიკას ისეთი კომპოზიტორები, როგორებიც არიან რევაზ ლაღიძე, არჩილ კერესელიძე, გოგი ცაბაძე, ვაჟა აზარაშვილი, ბიძინა კვერნაძე, ჯანსუღ კახიძე, გია ყანჩელი და ყველა ის დიდი ქართველი კომპოზიტორი, რომლის შემოქმედებაც ასე შეიყვარა ქართველმა ხალხმა.
შეყარებული რო ადამიანი ხო უნდა რომ სიკეთე გააკეთოს, რაღაცა იცინოს, იმღეროს, გააკეთოს თავისი საქმე. ეს ძალა, სიყვარული ძალიან ძლიერია. როგორც მუსიკის კრიტიკოსები და უბრალოდ მუსიკის მოყვარულები ამბობენ, ნანი ბრეგვაძემ რომანსების ეპოქა შექმნა და ეს რომანსები 70 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ყველაზე ლამაზად და გულში ჩამწვდომად იმღერა.